oreu ქონომი, ორი ორი. Şu გამარჯობათ, პირდაპირ ეთერში ეს საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ თემა, მე ნანა რობაქიძე ვარ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკური განვითარებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის კონების მართვის სამსახურის უფროსი პატა კლდიაშვილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ პატა მობრძანებისთვის. ჩვენ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ვსაუბრობთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია მოქალაქეების აქტიურობა ბიუჯეტის დაგეგმარების პროცესში, მათი წინადადების გათვალისწინება, რამდენად არის მნიშვნელოვანი, ზოგადად კომუნიკაცია ადგილობრივ თვითმმართველობასა და საზოგადოებას შორის და რამდენად იზიარებს თვითმმართველობა იმ აქტივობებს, რომელიც საზოგადოებიდან უკვე მოდის, იმიტომ რომ იყო გარკვეული პერიოდი, როდესაც ისინი სკეპტიკურად უყურებდნენ აი ამ დამოკიდებულებას, ამ თანამშრომლობას და აღნიშნავდნენ, რომ მათი ინიციატივები არანაირად არ იქნება განხილული და შესაბამისად არც იყვნენ აქტიურები. ბოლო პერიოდში ამას ვერ ვიტყვით, როგორც ეს ეხება როგორც ქუთაის, ასევე რეგიონს მთლიანად, სოფლის მაცხოვრებლებს და საინტერესოა აი ამ თემებზე საუბრები. საუბარი ჩვენ დღეს გამოვიკითხეთ მოსახლეობის ნაწილი და ისინი მოგმართავენ თქვენ ბატონ ბატა და მათ აინტერესებთ რიგი საკითხებისა, თუმცა ალბათ უნდა გავითვალისწინოთ ისიც თქვენ გეხებათ თუ არა ეს საკითხები, მაგრამ გასათვალისწინებელია ისიც თუ რა აწუხებს მოსახლეობას. მოდით ჯერ მოусმინოთ ამ გამოკითხვას, რომელიც ხათუნა კერკიტაძემ და გია ვაშაკიძემ მოამზადეს და შემდეგ დავიწყოთ საუბარი. ქუჩებს რომ მიხედონ, კი ზოგი რაღაცა კეთება, რომ ძალიან ბევრია კიდე გასაკეთებელი. ბავშვო ბაღებში რომ პრობლემებია, ბავშვები რომ ვერ მიდიან, არ არის ადგილები. სოციალური მდგომარეობა ადამიანების პირველ რიგში. რა თქმა უნდა, დასუფთავება, კეთილმოწყობა. აი იყო ესეთი შემთხვევა, ეხლა გორკის ქუჩაზე, გორაზე არის და ცნელაძის ქუჩაზე 5-6 დღეა გარე განათებები ანათებს, დავრეკე ეს განათების იმაში და მე კიო ქალბატონო გავთიშავთო და დღესაც იგივეა და ეს ხო თავისთავად ხარდავს ელექტროენერგიას და ბევრი რამე არის კიდე გასათვალისწინებელი კიდე. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მომავალი წლისათვის თუ ჩაიდება აი ბიუჯეტში, რომ ანუ გაითვალისწინონ არიცინება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ინფრასტრუქტურა, დიახ, და მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა გადასასვლელები მათთვის, ტროტუარები მოწესრიგდეს და ტრანსპორტში ასასვლელი რა თქმა უნდა, დიახ, იმიტომ რომ ჭირდებათ მათ. სოციალური საკითხები, ვინც გაჭირებულია ყველაზე უფრო იმათ და დახმარება. და დაწყებული მშენებლობები მიტოვებული არის, ასაშენებელი არის, ხელახლა გასაკეთებელი ყოფილი გზები გასაკეთებელია. ტურიზმი ნომერი პირველი, მაგრამ ტურიზმსაც უნდა კონდეს თავისი მნიშვნელობა, მარტო არ უნდა იყოს ტურიზმიდან გამომდინარე ქალაქის ეკონომიკა. შემდგომ აუცილებელია ხელოვნების განვითარება, აუცილებელია კულტურა, აუცილებელია აი პროფესიონალიზმი, რასაც ქვია, აი უნივერსიტეტს უნდა მიექცეს ყურადღებას, ვინ იზრდება, რა სწავლობს, ვინ სწავლობს, აი ვინ ასწავლის სკოლებს, განათლების დაწესებულებას, აი ყველაფერი ეს უნდა ამუშავდეს და თავისთავად ახლა ეკონომიკაზე დგას ეს ყოველივე. აი აქ არის სოფლის მეურნეობაც, აქ არის შემდგომ სოფლის მეურნეობაში განვითარება სხვადასხვა სფეროში და იქ უნდა განავითარო ის სფერო, რომელიც სფეროც აქ არის მაგალითად. ნამდვილად პირველ რიგში სოციალური საკითხი. და რატომ? მე ყველაფერი ნელ-ნელა ალბათ აეწყობა, იმიტომ რომ ნაკლებობას განიცდით ძალიან ბევრ ამას. Ну, ახლა ხელისუფლებამ ყველაფერი ხელისუფლების ბრალი არ არის, მაგრამ გასათვალისწინებელი ნამდვილად. ინფრასტრუქტურა. უფრო მეტად მაგალითად ქუჩების მოწესრიგება წყლითა და ქუჩები რა. განათლების სისტემა და ჯანდაცვა. ეს ორი რამ არის, მე ვფიქრობ, სასწრაფოდ მისახედი. პედაგოგსაც უნდა შეექმნას პირობები და ექიმსაც, რადგან დღესდღეობით ქვეყანა სჭირდება განათლებული და ჯანმრთელი თაობა. ჩემი აზრით კულტურას უფრო უნდა მოხმარდეს, მეორე პრიორიტეტი უნდა იყოს, მე მგონი რავი, თუ კულტურა იქნება ქვეყანაში, მე მგონი ტურიზმის შესაბამისად გაიზრდება და შემოსავალი შესაბამისად იქნება ქვეყანას და უფრო მეტი იქნება ყველა.
დიდი მადლობა ხათუნა გერგეტაძეს და გია ვაშაკიძეს და მოსახლეობის იმ ნაწილს, რომლებიც იყვნენ ჩვენი რესპონდენტები და მათ თავიანთი მოსაზრებები გამოთქვეს. ძირითადად საუბარი იყო სოციალურად დაუცველი პირების დახმარებაზე და ეს საკითხი გამოყო რამოდენიმე რესპონდენტმა. შენობების დამთავრება არის ძალიან აუცილებელია ქუთაისშიო, ტურიზმის განვითარება, ხელოვნების და კულტურის განვითარება, ასევე პროფესიონალ კადრებზე იყო საუბარი, რომლის დეფიციტიც არსებობსო და ეს დაუკავშირა ეკონომიკას. ჩვენმა რესპონდენტმა ასევე სოფლის მეურნეობის განვითარებაზე იყო საუბარი, საგანმანათლებლო დაწესებულებებში რა შეიძლება მეტი პროფესიონალი კადრის არსებობას გაუსვა ხაზი ასევე ერთ-ერთმა გამოკითხულმა. ასევე იყო საუბარი ინფრასტრუქტურაზე და ქუჩების მოწესრიგებაზე, განათებაზე ასევე და კონკრეტულად დასახელდა გორკის ქუჩა, სადაც გარე განათებების პრობლემა შეიქმნა, რატომღაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის როგორც პანდუსების მოწყობა და ადაპტირებული გარემოს შექმნა, ასევე და არა პანდუსისთვის დაღუშვათ, ასევე ტრანსპორტში მათთვის ასასვლელის მოწესრიგება, რომ ტრანსპორტით გადაადგილება შეეძლოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ასევე იყო განათლებაზე და ჯანდაცვის საკითხებზე საუბარი და აი ამ სფეროს აუცილებლად ჭირდება მიხედვაო, თქვა ერთ-ერთმა რესპონდენტმა, და პედაგოგების საკითხი გამოყო ცალკე, რომ პედაგოგებს განსაკუთრებით ჭირდება ყურადღების მიქცევა. და ახალგაზრდა საუბრობდა, ბოლო რესპონდენტი იყო ჩვენი, რომელმაც აღნიშნა, რომ კულტურას უნდა დაეთმოს ძალიან დიდი ყურადღება, რაც უშუალოდ დაუკავშირა ტურიზმის განვითარებას. ეს იყო ის გამოკითხვის გამოკითხვა და მოსახლეობის ნაწილის პასუხები, რომელიც დღეს ჩვენ გამოვიკითხეთ. თუ შეიძლება თქვენ კომენტარი გააკეთოთ და თქვენი მოსაზრებები გაუსიაროთ ტელემაყურებლებს. მოგესალმებით ბატონო, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის, იმისაც რომ გვეძლევა საშუალება ვისაუბროთ იმ ერთის ხმის პრობლემებზე და იმ ასე ვთქვათ გეგმებზე, ასევე იმ საქმეებზე, რასაც ვაკეთებთ თვითმართველობა. უაღრესად საინტერესო თემები იქნა ბუნებრივია წამოწეული მოქალაქეების მიერ, პრაქტიკულად მთელი სპექტრი მოიცვა იმ საკითხებისა, რომელიც აქტუალური არის ამჟამად. ცხადია, ყველა მათგანი უაღრესად მნიშვნელოვანი არის. მე შევეცდები, რომ ფაქტიურად ჩემი კომპეტენციის ფარგლებში ვისაუბრო ყველა მათ მიერ დასმულ პრობლემებზე. ცხადია, თუმცა მინდა ვთქვა, რომ თუკი რომელიმე პრობლემა იმის გამო, ან რომელიმე საკითხი იმის გამო ჩემს კომპეტენციაში არ შედის და შესაბამისად მე შეიძლება ბოლომდე პასუხი ვერ გავცი, არნიშნავს იმას, რომ რომელიმე ერთი მეორეზე ნაკლებად აქტუალური არის. ცხადია, ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე იქნა საუბარი აქ დაწყებული ინფრასტრუქტურიდან და მასთან დაკავშირებული საკითხებიდან. ქალაქისთვის ინფრასტრუქტურა ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია და ეს ნათლად ჩანს მის ბიუჯეტში. თუ ჩვენ ჩავიხედავთ ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტში, უკანასკნელი წლების განმავლობაში აშკარად შეიმჩნევა, რომ ინფრასტრუქტურის სფერო არის ის სფერო, რომელსაც ყველაზე მეტი ფინანსური რესურსები ეძლევა, და ეს ბუნებრივიცა. ჩვენი ორიენტირი ყოველთვის უნდა იყოს ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ვინაიდან მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა არის ბაზისი ბევრი სხვა რამის, ბევრი სხვა სფეროში, ასე ვთქვათ, წინსვლის დაწყებისა, თუნდაც იგივე ეკონომიკისათვის, იგივე ბიზნესისათვის, იგივე ტურიზმის განვითარებისათვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცხადია, ყველაფერი ამ საფუძველი არის ინფრასტრუქტურა, ამიტომ ეს მე მიმაჩნია, რომ ეს მიზანშეწონილია ასეთი სკოთ ფინანსური რესურსების დიდი ნაკადის მიმართვა ინფრასტრუქტურისაკენ. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამე ამ მიმართულებით სკოთ უკვე გაკეთდა, ბევრი კეთდება, კიდე უფრო სკოთ მეტი მობილიზება გმართებს ჩვენ ამ სფეროში, იმისაც რომ შეძლო მალე ინფრასტრუქტურული პროექტები ერთხელ ამუდამოდ აღმოიფხვას მასშტაბურ პრობლემებს მაგ საუბარი ქალაქში. ეს იქნება გზების, მიწისქვეშა კომუნიკაციების, სკოთ წყლის სისტემის, გარეგანათების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რათა ქალაქს და მის სხვადასხვა დარგებს აღნიშნულ ქალაქში, ეს იქნება კიდევ ერთხელ ძახი ეკონომიკა, ბიზნესი, ტურიზმი, კულტურა, განათლება თუ ასე შემდეგ, ქონდეს მყარი საფუძველი განვითარებისათვის. მე
ბუნებრივი არის განსაკუთრებულ ყურადღებას გამოახვილებს ეკონომიკაზე, ფინანსებზე. ცხადია, კიდევ ერთხელ თქვენს ეთერში აღმინიშნავს, რომ სამწუხაროდ გალაქს ამ დრომდე არ გააჩნია ეკონომიკური განვითარების სტრატეგია, რომელიც, ასე ვთქვათ, ჩემი დღევანდელი, ასე ვთქვათ, მუშაობის მთავარი, ერთ-ერთი მთავარი საკითხი და მთავარი მიმართულება გახლავს. ვინაიდან ცხადია, ჩვენ თუ გვინდა საუბარი ეკონომიკურ განვითარებაზე, ჩვენ თუ გვინდა საუბარი ბიზნესის ხელი შეუწყოთ და განმავითაროთ, ცხადია, ჩვენ მთავარი აქცენტი უნდა გავაკეთოთ სწორედ იმ ღონისძიებებზე, რომელიც ამ ყველაფერსაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ამ ბიზნეს მიღწევისაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ და ყველა ეს ღონისძიებები თანმიმდევრულად და მიზანმიმართულად უნდა იქნეს გაწეული ქალაქის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაში. მინდა გითხრათ, რომ უკვე რამდენიმე თვის წინ ქალაქის მერის ბრძანებით შექმნილი იქნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის მომზადებას და შექმნას, ზოგადად სტრატეგიული დოკუმენტების შემუშავებაზე არის ფოკუსირებული ქალაქში. აღნიშნულ ჯგუფში გარდა თვითმმართველობის წარმომადგენლებისა, ასევე არიან მოწვეულები ქუთაისში არსებული უნივერსიტეტების წარმომადგენლები, არიან წამყვანი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ჯგუფი აქტიურად თანამშრომლობს როგორც საზოგადოებასთან, ასევე დონორ ორგანიზაციებთან. ქალაქის მერმაც თქვა და აბსოლუტური ჭეშმარიტება არის ის, რომ არ შეიძლება სტრატეგია დაიწეროს ერთ ოთახში, ერთ კაბინეტში რამდენიმე ადამიანის მიერ, თუნდაც იმ ჯგუფის მიერ მხოლოდ, რომელიც შექმნილი არის. ცხადია, ამაში გაცილებით მეტი ჩართულობა არის აუცილებელი. სწორედ ამიტომ ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ საზოგადოებასთან, დონორ ორგანიზაციებთან. კი ბატონო, მე მოგახსენებთ, ჯერ კიდევ ივლისის თვიდან ჩვენ აქტიური შეხვედრები დავიწყეთ საზოგადოებასთან. ჩვენი თანამშრომლები თითეული უბნების მიხედვით უშუალოდ გადიოდნენ ადამიანებთან, ჩვენსაც მეგულისყო თვითმმართველობის თანამშრომლებს, არა მხოლოდ ჩემი თანასამსახურის თანამშრომლები. ვიღებდით მათგან მოსაზრებებს და წინადადებს, თუ რის, ასე ვთქვათ, რის განვითარებას, რა მიმართულებას, რა სფეროს მიიჩნევენ ისინი პრიორიტეტულად ქალაქის ეკონომიკისათვის. მოგახსენებთ, მინდა გითხრათ, რომ უამრავი თემა გამოიკვეთა და საკმაოდ საინტერესო თემებიც. ჩვენ ვიღებდით მათ მოსაზრებებს, როგორც უშუალოდ ბეჭდური წერილობითი ფორმით, სპეციალური ანკეტების გამოყენებით, ასევე ელექტრონული ფორმით. მოხდა ჩვენს მიერ აღნიშნული ეს თქვა წინადადებების პირველადი დამუშავება, თქვა დახარისხება, დადგება სფეროების მიხედვით. რამდენიმე ასეული, ასე ვთქვათ, კორესპონდენცია მათგან უკავშირი იქნა მიღებული, რომელთაგან მოხდა გარკვეული სინთეზი, მსგავსი იდეები იქნა დალაგებული, ერთმანეთთან გაერთიანებული, შევსებული. ცხადია, პირველადი დამუშავების ეტაპზე და დაახლოებით 70-მდე, ასე ვთქვათ, 70-მდე, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი იდეა იქნა ჩამოყალიბებული, რომელიც იქნა საზოგადოებასთან საბოლოო ჯამში პირველადი დამუშავების შედეგად მიღებული. ჩვენს მიერ აღნიშნული იდეები, საზოგადოების მიერ მოწოდებული იდეები გადაეცა დარგის სპეციალისტებს, ქალაქში არსებული უნივერსიტეტების წარმომადგენლებს, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს და მოუწოდეთ მათ თხოვეთ, რომ დაემუშავებინათ აღნიშნული იდეები. მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი საინტერესო იდეა შემოვიდა, ცხადია, მოქალაქეებს არ მოეთხოვება ამა თუ იმ დარგში სიღრმისეული ცოდნა და შესაბამისად მათ ვერ მოუთხო დამუშავებული პროექტის წარმოდგენას. მათგან მიღებული იდეებიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, რომლებსაც შემდეგ დარგის სპეციალისტები დაამუშავებენ და კონკრეტულ პროექტებს წარმოადგენენ ამ იდეების საფუძველზე. თუ, რა თქმა უნდა, დარგის სპეციალისტები ჩათვლიან, რომ ესა თუ ის კონკრეტული იდეა არის საფუძვლიანი, პერსპექტიული და მას აქვს განვითარების შანსი. აღნიშნული იდეების, ასე ვთქვათ, საფუძველზე დამუშავებულ, ასე ვთქვათ, პროექტებს გუფთან ერთად, ფართო საზოგადოებასთან ერთად, ისევ დარგის სპეციალისტებთან, უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ერთობლივად განვიხილავთ. სავარაუდოდ ეს განხილვა, ასე ვთქვათ, სამეცნიერო პრაქტიკული კონფერენციის სახით ორგანიზებული იქნება და დაახლოებით ნოემბრის ბოლოსათვის. ჩვენ გვაქვს მათთვის გარკვეულ, ასე ვთქვათ, ეს შესაბამისი ვადა მიცემული, რომ იდეები იქცეს პროექტებად, მოხდეს მათი დამუშავება. თუმცა, რა თქმა უნდა, დღესაც მინდა გავაჟღერო, რომ ჩვენ არ ვთქვათ მათ, რომ შემოიფარგლონ მხოლოდ ამ იდეებით. კიდევ ერთხელ ხავსონ, ბევრი საინტერესო იდეა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, დარგის სპეციალისტებს არაერთი კიდევ საინტერესო იდეა ექნება მათ მიღმათ და ჩვენ მზად ვართოთ იდეული ასეთი პროექტი მივიღოთ, ძალიან ყურადღებით განვიხილოთ. მათთან ერთად, ცხადია, პროექტის ავტორებთან ერთად, სამუშაო ჯგუფთან ერთად, რომელიც
როგორც ახლა ვთქვით, მერიბზანებით არის შექმნილი და მომზადებული პროექტები, მათ მიერ მოწოდებული პროექტები ავსახოთ საბოლოო ჯამში და ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაში. ამ ეტაპზე ჯგუფის მიერ შემუშავებული არის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის ზოგადი სტრუქტურა, რომელიც შესაბამისობაში არის ცხადია რეგიონალური განვითარების სტრატეგიასთან, ის დამტკიცებული არის საქართველოს მთავრობის მიერ მოგეხსენებად და ამჟამად უკვე მიმდინარეობს შინაარსის წარმოგიდგენთ წოდებული კონტენტის დამუშავება ეკონომიკური განვითარების სტრატეგიისათვის და ჩვენ საბოლოო ჯამში შევეცდებით, რომ დარგის სპეციალისტებისგან, საზოგადოებისგან მიღებული პროექტები და იდეები მაქსიმალურად იქნეს ასახული სტრატეგიაში. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან აქტიური თანამშრომლობა გვაქვს ამ მიმართულებით სხვადასხვა დონის ორგანიზაციებთან. მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალურ დონეზე ეკონომიკური განვითარების სტრატეგიების მომზადების პრაქტიკა სამწუხაროდ ქვეყანაში და მომზადებისა და განხორციელების პრაქტიკა სამწუხაროდ ქვეყანაში დიდი არა გვაქვს. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, სასწრაფოდ მნიშვნელოვანია, მე ვიტყოდი, ისეთ პირებთან, ადამიანებთან, ორგანიზაციებთან მჭიდრო თანამშრომლობა, რომელსაც თავადაც მიუღიათ მონაწილეობა სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, სხვადასხვა ქალაქში სტრატეგიის მომზადებისა და განხორციელების პროცესში. ამ მიზნით ჩვენ არაერთ ასე ვთქვათ გამოცდილ და კარგად ცნობილ საერთაშორისო ორგანიზაციასთან თანამშრომლობთ. მაგალითად, შემძლია გითხრათ USAID-ის ქვეკონტრაქტორი, ეგრეთ წოდებული GGI, დემოკრატიული მართველობის ინიციატივა საქართველოში, რომელსთან ჩვენ ივნისის თვეში საკმაოდ მნიშვნელოვანი მემორანდუმი გავაფორმეთ და მთელი სფეროებში აღნიშნული ორგანიზაცია ჩვენ გვიწევს დახმარებას, როგორც ტექნიკური, ასევე ექსპერტული სახით. ჩვენ გვაქვს ძალიან ნაყოფიერი თანამშრომლობა მსოფლიო ბანკთან, რომელმაც უკვე მოამზადა პირველი ანგარიში ქალაქის ეკონომიკური როლისა და კონკურენტული არიანობის ზრდის შესახებ. ეს მოხდა მსოფლიო ბანკის მიერ საქართველოში არსებული 4 უმსხვილესი მსხვილი ქალაქისათვის და მათ შორის ქუთაისისათვის. ამ ეტაპზე შესწავლილი არის სრულად ქალაქში არსებული სიტუაცია მსოფლიო ბანკის მიერ, მომზადებულია საწყისი ანგარიში, მის საფუძველზე უკვე მოხდება კონკრეტული რეკომენდაციების დამუშავება, ასევე მათი, ასე ვთქვათ, მოთხოვნის საფუძველზე ჩვენ მივაწოდეთ 10-ზე მეტი ძირითადი თემა, რომელიც ჩვენი აზრით ქალაქის განვითარებისათვის მნიშვნელოვანი იქნება და მსოფლიო ბანკი გვთავაზობს ეგრეთ წოდებულ ფიზიბილიტი სტადის, ანუ წინასწარ გამოკვლევას სფეროსას, რათა მათმა დადონ შემდეგ რეკომენდაციები, თუ ამა თუ იმ მსხვილი პროექტის განხორციელება ქალაქისათვის რამდენად იქნება, ვთქვათ, ჩამჯდარი ეკონომიკური განვითარების ერთიან სტრატეგიაში და რამდენად ხელს შეუწყობს იმ სფეროში მნიშვნელოვანი გარღვევების მოტანას, რომ ქალაქი მას შემდეგ, რაც მან დაკარგა თავისი საწარმო პოტენციალის უდიდესი ნაწილი, მიმხედველობაში მაქვს 90-იან წლებში მომხდარი მოვლენები, რომლის შედეგადაც ქალაქმა თავისი ინდუსტრიული როლი პრაქტიკულად დაკარგა, ეს კვლევები ჩვენ მოგვცემს საშუალებას, რომ ვიპოვოთ ქალაქის განვითარების ახალი გზები, ახალი მიმართულებები და ის ახალი ძირითადი სფეროები, რომელზედაც შესაძლებელია, რომ ქალაქის ეკონომიკა საბოლოო ჯამში იქნეს დაყრდნობილი. ეს რასაც ვთქვათ, გვთავაზობენ საერთაშორისო ორგანიზაციები, მე ამის გარდა კიდევ არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციასთან გვაქვს ჩვენ, ასე ვთქვათ, შეხება, რომლებიც როგორც ფინანსურ, ასევე ტექნიკურ დახმარებას და რაც მნიშვნელოვანი არის, ხშირად გვაძლევენ ცოდნას და განათლებას, თუ როგორ უნდა, ასე ვთქვათ, ვაკეთოთ ეს განვითარების სტრატეგიები. მე თავადაც და ბატონი კოტე ქავთარაძე, ქალაქის მერის მოადგილე, ერთად გახდით ერთ-ერთ ასეთ ძალიან საინტერესო ვორკშოპზე დაახლოებით ერთი კვირის წინ სტამბულში, სადაც შვედეთის საელჩოს ორგანიზებით და სრული დაფინანსებით ჩვენ მეორე რეგიონალურ ვორკშოპში მივიღეთ მონაწილეობა, სადაც ჩვენთან ერთად 4 სხვა ქვეყნის წარმომადგენლები სწორედ ეკონომიკური და ურბანული განვითარების სტრატეგიებზე მუშაობდით და იმ თანამედროვე მიდგომების შესახებ ვიღებდით ინფორმაციას, რომელიც მსოფლიოში არსებობს ამ მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ ბატონო, აუცილებლად უნდა შეგეკითხოთ, როდესაც ეს რა ხდება დაუშვათ მსოფლიოს სხვა ქვეყნებში, სხვა ქალაქებში, როდესაც თქვენ გქონდათ და სტამბულში კონკრეტულად შეხვედრა, აი რისი გათვალისწინება შეიძლება იყო დაუშვათ, იყო თუ არა ქუთაისის დონის ქალაქზე საუბარი და იყო თუ არა გამოკვეთილი ის პრიორიტეტები, რამაც იმ ქალაქს, რომელიც გავს ქუთაისს, მოუტანა სარგებელი. შეიძლება ესეთი შედარება რომელიმე ქალაქთან მაგალითისთვის რომ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ყოველთვის ტელემაყურებელს საინტერესებს კონკრეტიკა. მე მესმის, თქვენ ძალიან ბევრ ამაზე საინტერესოდ საუბრობთ, ძალიან ბევრ ამაზე აკეთებთ და ყოველთვის მიხარია, როდესაც თქვენ მოდიხართ პირდაპირ ეთერში. მაგრამ კონკრეტიკა არის ძალიან საინტერესო. აი, კითხვა, როდის მოხდება, რა გზებით
ძირითადად რისი გამოყოფა შეიძლება. ასევე თქვენ დაასახელეთ, რომ 10-ზე მეტი რეკომენდაცია თქვენ თავად მსოფლიო ბანკს წარუდგინეთ, ხო? მე რომ რამდენიმეს სწორად დია კვლევის მიმართულებები. აი ამ 10-ზე მეტი რეკომენდაციიდან ორი ყველაზე მნიშვნელოვანის გამოყოფა თუ შეიძლება ტელემაყურებელიც, რომ მიხვდეს რაზე საუბარი კონკრეტულად. კი ბატონო, მინდა გითხრათ, რომ მართლაც ასე ვთქვათ, ის ვორკშოპები, რომელსაც ჩვენ გავდივართ და ის თემები, რომელსაც ჩვენს პარტნიორებთან ერთად ვამუშავებთ, წოდეთ აი კონკრეტული ქალაქების გამოცდილებაზე არის დაყრდნობილი. არსებობს არაერთი ქალაქი, რომელსაც დაახლოებით ჩვენს მდგომარეობაში, მას შემდეგ რაც რაღაც გარკვეული ეკონომიკური მიმართულებები ჩამოენგრა, ისევე როგორც ჩვენ თან მოხდა 90-იანი წლების დასაწყისში, კვლავ შეძლეს ეკონომიკის სხვა მნიშვნელოვანი დარგების მოძიება, რომლის საფუძველზეც კვლავ უზრუნველყოს ქალაქის სწრაფი განვითარება. ესეთი ქალაქები გვაქვს, ასე ვთქვათ, როგორც ევროპის, ასევე აზიის, ასე ვთქვათ, ნაწილში და ჩვენ არაერთი ასეთი ქალაქის გამოცდილება, რამდენიმე შვედური ქალაქი შემიძლია დაგისახელოთ, რომლის გამოცდილებასაც ჩვენ აი ახლა ვსწავლობთ. მაგალითად, მათ შორის არის მალმო, რომელიც დაახლოებით ქუთაისის ზომის ქალაქი არის. ჩვენ მამამარტის თვეში გვექნება უკვე შემდგომი ვორკშოპი უშუალოდ ამ ქალაქებში, რომლის გამოცდილებასაც ახლა ასე ვთქვათ ვსწავლობთ. და უშუალოდ ადგილზე ვნახავთ, დიახ, რა თქმა უნდა, ადგილზე ვნახავთ თუ როგორ მიაღწიეს მათმა ყოველივე ამას. ჩვენ ამ მაგალითების საფუძველზე პრაქტიკულად უკვე განსაზღვრული გვაქვს ძირითადი სტრუქტურა, ძირითადი ჩონჩხი ეკონომიკური განვითარების სტრატეგიისა და ცხადია ამ მუშაობის პროცესში უახლოეს, ასე ვთქვათ, თვეებში ჩვენ შევძლებთ უკვე რომ პირველადი სამუშაო ვერსია ეკონომიკური განვითარების სტრატეგიისა, ასე ვთქვათ, ჩვენ უკვე განსახილველად წარმოვადგინოთ. მეორე მხრივ, მე თქვენ უკვე საკვლევი თემები იკითხეთ. ცხადია, აქ არის ბევრი ისეთ მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც მაგალითად იყო ჩვენს სიუჟეტში საუბარი, ერთ-ერთი მოქალაქე მზადა, რომ ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის კუთხით შესაძლებელი არის რომ საინტერესო, ასე ვთქვათ, გაგრძელებები იყოს. ცხადია, ეს ჩვენ ერთ-ერთ მიმართულებად მასაც განვიხილავთ. ცხადია, აქ საუბარია გადამამუშავებელ მიმართულებაზე და სოფლიო ბანკთან გაგზავნილ თემებიდან სწორედ ერთ-ერთი ესეც გახლავთ, რამდენად შესაძლებელი არის ეკონომიკურად, რამდენად გამართლებული არის სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელ საწარმოების, ასე ვთქვათ, საწარმოების ორგანიზება ქუთაისში და რამდენად ეკონომიკურად მომგებიანი იქნება ეს. აქ არის კიდე ბევრი საინტერესო სფერო, მაგალითად ექსპორტზე ორიენტირებული ტექსტილის დამუშავება, სამკერვალო, ასე ვთქვათ, ინდუსტრიის განვითარება, აქ არის ინდუსტრიული ზონების პერსპექტივების გამოკვლევა, აქ არის ქუთაისის როგორც დასავლეთ საქართველოს ცენტრად ქცევის, ასე ვთქვათ, პერსპექტივა, რა მიმართულებით, რა უნდა გაკეთდეს ამისათვის და საბოლოო ჯამში ქალაქი რას მიიღებს ამისათვის. აქ არის, ასე ვთქვათ, სატრანზიტო ფუნქციის განვითარებისათვის ავტო სარკინიგზო და საჰაერო მაგისტრალების, ასე ვთქვათ, განვითარების საკითხი. ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომელსაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან სიღრმისეული გამოკვლევა, კვალიფიციური გამოკვლევა ჭირდება და მიზანმიმართულად ჭირდება შემდეგ ხელის შეწყობა, როცა მას შემდეგ როგორც, რა თქმა უნდა, რაც ჩვენ დავწუნდებით, რომ ესა თუ ის მიმართულება საბოლოო ჯამში იქნება პერსპექტიული და ქალაქის ეკონომიკურ მდგომარეობის გაუმჯობესებაში თავის წვლილი შეიტანს. გარდა დონორების მიერ განხორციელებული კვლევებისა, ბუნებრივია ჩემი სამსახურია თვითმმართველობა უშუალოდ თავადაც არაერთ კვლევას ანხორციელებს, იმიტომ რომ მოგიხსენებათ, მათ გარეშე სწორად სტრატეგიის განსაზღვრა პრაქტიკულად იქნება შეუძლებელი. ეს იქნება ბიზნესის კვლევა, ეს იქნება დარგობრივი კვლევები, სხვადასხვა ჩვენი საზრით პერსპექტიული მიმართულებებისა ბიზნესისა, ეს იქნება საინვესტიციო წინადადების პაკეტის მომზადება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და რომლის გარეშეც პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ ინვესტორი ქალაქი დაინტერესო, თუ მას არ მიეწოდა ინფორმაცია მისთვის გასაგებ ენაზე ქალაქის საინვესტიციო პოტენციალის შესახებ, პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ მისი ინტერესი გამოიწვიო ქალაქის მიმართ. საინვესტიციო წინადადების პაკეტი ამჟამად არის აქტიური მომზადების პროცესში და ჩვენ უახლოეს 1-2 თვეში შევძლებთ ალბათ, რომ სრული შეკრული პაკეტი უკვე, ასე ვთქვათ, ბეჭდური სახით გამოვცეთ, რამდენიმე ენაზე გამოვცეთ მათ შორის და პოტენციურ, ასე ვთქვათ, ინვესტორებს სწორედ მათი მეშვეობით ვესაუბროთ და არა, ასე ვთქვათ, ეპის სიტყვიერად, რომელიც ბუნებრივია მათთვის ნაკლებად დამაჯერებელი იქნება. ამასთან მიმართებაში, ეკონომიკური განვითარების სტრატეგიასთან მიმართებაში, არ შემიძლია არ ვისაუბრო ასე ურბანული განვითარების სტრატეგიაზე. სამწუხარო ასევე ისიც, როგორც ეკონომიკური განვითარების სტრატეგიასთან მიმართებაში აღვნიშნეთ, რომ ქალაქს დღემდე არ აქვს ურბანული განვითარების გეგმა. ჩვენ ამ მიმართულებითაც ძალიან აქტიურად ვმუშაობთ. ამ მიმართულებით ჩვენ არაერთ დონორთან გვაქვს ასევე
ასე ვთქვათ, მოლაპარაკება პრაქტიკულად ბოლომდე მიყვანილი, მომდენო წლიდან ჩვენ ამ გეგმაზე უკვე უშუალო მუშაობას, მის განხორციელებას დაიწყებთ. მათ გარეშე პრაქტიკულად ჩვენს ვერ ამის გაკეთება შეუძლებელია, იმიტომ რომ ფინანსურად ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული დოკუმენტი, საკმაოდ ვთქვათ, დიდი ფინანსური რესურსი ჭირდება მას. ჩვენ ბუნებრივი გარკვეულ თანხებს, კერძოდ 100.000 ლარის ოდენობით ადგილობრივ ბიუჯეტში ვითვალისწინებთ ამნიშნული გეგმის მომზადებისათვის, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვარო, რომ ეს სულად არ საკმარისი არის ამისათვის და ჩვენ აქ დონორების მნიშვნელოვანი დახმარება გვჭირდება. დადებითი არის, შეიძლება ითქვას ის, რომ ჩვენ ეკონომიკური განვითარების სტრატეგიას და ურბანული განვითარების სტრატეგიას ამ გეგმას პარალელურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, მოამზადებთ და მათ შორის აღარ იქნება შესაძლო შეუსაბამობები ნულამდე იქნება პრაქტიკულად დაყვანილი. ეს მოგცემს ჩვენ საშუალებას საბოლოო ჯამში, რომ უზრუნველყოთ ქალაქის, ვთქვათ, გეგმაზომიერი და მიზანმიმართული განვითარება საბოლოო ჯამში, რომელიც მოგცემს ჩვენ, რომ კონდეს ქალაქში მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, კონდეს, ასე ვთქვათ, განვითარებული ბიზნესი, შეიქმნა სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამისათვის უამრავი რამ კეთდება, უამრავი პროექტი ხორციელდება ჩვენს მიერ და თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ეს ნამდვილად არ არის საკმარისი და ჩვენ კიდევ ბევრი, ასე ვთქვათ, მსგავსი პროექტი გვაქვს განსაკუთრებული იმისათვის, რომ დასახულ მიზანს საბოლოო ჯამში მივახციოთ. ბატონ ბატავ, როდესაც აი ძალიან საინტერესო საუბრობთ და მე ისევ მინდა დაუბრუნდე, მიუხედავად ამისა, მინდა დაუბრუნდე ისევ ჩვენი რესპონდენტების, გამოკითხული რესპონდენტების მიერ გამოყოფილ საკითხებს და ერთ-ერთი საკითხი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გარემოს შექმნა, სასურველი გარემოს, ადაპტირებული გარემოს შექმნა. ამაზე დიდი ხანია მიმდინარეობს საუბარი. ჩვენ ვიცით, რომ იყო გარკვეული შენობები, სადაც პანდუსები იყო გაკეთებული, მაგრამ არანაირად ეს პანდუსები არ გამოადგებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ელემენტარული სგამო. ეს გახდათ ის, რომ იქ უბრალოდ ვერ იმოძრაობდნენ ისინი და ეს იყო უბრალოდ ბუტაფორიის სახე ქონდა მიცემული. ახლა არის, მაგრამ ყველა ორგანიზაციაში მაინც არ არის. თუ კეთდება, ამ უკვე გამოსწორდა ის, რომ კეთდება ხარისხიანად და მათთვის მორგებულია, ანუ გარემო ამ კუთხით შექმნილია. მაგრამ როდესაც ჩვენმა რესპონდენტმა დასვა საკითხი აი ამ თემასთან მიმართებაში, მან გაითვალისწინა, როდესაც აღნიშნა ისიც, რომ გაითვალისწინა მათი მოთხოვნები, ხო? შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მოთხოვნები. გამოვიდნენ ისინი შენობიდან, ანუ შევიდნენ შენობაში, შემდეგ გადაადგილება არის უკვე შეუძლებელი. არანაირი ტრანსპორტი მათთვის არ არის, რომ გამოიყენონ. მე არ ვიცი, ისინი დახმარების გარეშე ვერანაირად ვერ გადაადგილდებიან. მაშინ როდესაც ჩვენ სხვა სფეროებში ვცდილობთ გავძლიერდეთ, მაშინ როდესაც ასოცირების ხელშეკრულებაზე ძალიან ბევრს ვსაუბრობთ და მაშინ როდესაც სხვა განვითარებულ ქვეყნებში პირველ რიგში ალბათ ასეთი საჭიროებების მქონე ადამიანებებისთვის ხდება ადაპტირებული გარემოს შექმნა, ჩვენთან ეს ჯერჯერობით ვერ ხერხდება. პრობლემა არის ახლანდელად. კი ბატონო, უაღრესად მნიშვნელოვან თემას შეეხეთ თქვენც და ჩვენი რესპონდენტიც ამ მიმართულებით. ძალიან მართლაც, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი არის აღნიშნული საკითხების მოგვარება, რა შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა, ასე ვთქვათ, თანაბარ პირობებში ჩაყენებას, მათთვის გარემოს ადაპტირებას. მართლაც რომ მნიშვნელოვანი საკითხია ეს, ცხადია, თუმცა ჩვენ მეორე მხრივ ასევე, ასე ვთქვათ, ძალიან, ასე ვთქვათ, ნათლად და სწორად რეალურად უნდა შევაფასოთ საკითხის სირთულე. მე დამერწმუნებით მე თქვენს და ალბათ თითეული ჩვენი ტელემაყურებელი, რომ უაღრესად რთული არის ამ პრობლემების სრულად აღმოფხვრა. მინდა გითხრათ, ის თქვენ ახსენეთ, თუნდაც ის ელემენტარული პანდუსები, თუნდაც ტროტუარზე, თუნდაც საზოგადოების შენობებში, მაგალითად მათ შორის მუნიციპალურ შენობებში, ასე ვთქვათ, რომელიც გაკეთდა ან კეთდება, თქვენ ციტოს ცოტა ხნის წინ რამდენიმე თვის წინ, ასე ვთქვათ, თვითმართველობის შენობასთანაც აღნიშნული პანდუსი მოეწყო, ბუნებრივია ვერ იქნება საკმარისი. თქვენ თავადაც აღნიშნეთ ეს, თუ არ გვექნა ჩვენ დავუშვათ თუნდაც იგივე სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა ანალოგიურად მოწყობილი სამწუხარო თემა არის, რომ ჩვენ ჯერ კიდევ პრაქტიკულად ვერ შევძელით მუნიციპალურ ტრანსპორტთან მიმართებაში ამ საკითხის მოგვარება, იმიტომ რომ ფაქტიურად ჯერ კიდევ ჩვენ მუნიციპალურ ტრანსპორტის სამწუხაროდ
ვერ შეგვქმენით ქალაქში საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსები ჭირდება ამას, თუმცა ერთ-ერთ წინაშეხვედრაზე, როცა აღნიშნული საკითხი, ასე ვთქვათ, იქნა დაყენებული ჩემი კოლეგების, მე მყედველობაში მაქვს არასამთავრობო ორგანიზაციებს, აქვე ყოფილი კოლეგების მხრიდან, ქალაქის მერმა ამას დაკავშირებით განაცხადა, რომ როცა კი მუნიციპალური ტრანსპორტი შეიქმნება, მუნიციპალური საწარმო ტრანსპორტისა და იქნება მუნიციპალური ავტობუსები ქალაქში, აღნიშნული პრობლემა აუცილებლად იქნება, აღნიშნული საკითხი აუცილებლად იქნება გათვალისწინებული, ანუ იქნება ადაპტირებული ტრანსპორტი ქალაქში შემოყვანილი, როგორც კი მუნიციპალური ტრანსპორტის, ასე ვთქვათ, პრობლემის მოგვარებას დავიწყებთ ჩვენ. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსი ჭირდება ამას, თუმცა თვითმმართველობა აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, შედეგსაც არც თუ შორეულ მომავალში მივიღებთ. რა შეეხება სხვა ინფრასტრუქტურას, ერთი ნამდვილად უნდა აღინიშნოს, რომ ასე ვთქვათ, მრავალსართულიან ბინებში ლიფტების საკითხი პრაქტიკულად მოგვარების პროცესშია, თითქმის ყველა დიდი რაოდენობა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის, ლიფტებისა წესდება და ამ ხრივ გარკვეული, ასე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი არის. ასევე ცალსახად უნდა აღინიშნოს ის მიღწევა, რომ პრაქტიკულად დღეს ქალაქის თვითმმართველობა არ იძლევა არცერთ მშენებლობის ნებართვას ისეთ, ასე ვთქვათ, ობიექტებზე, რომლებიც საზოგადოებრივი დანიშნულებისა, ანუ მე საუბარი მაქვს სავაჭრო ცენტრი ან რაღაცა მსგავსი, სადაც საზოგადოება, რომელთაც საზოგადოებამ უნდა ისარგებლოს და არ იქნება გათვალისწინებული მსგავსი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის მოწყობა. მე მხედველობაში მაქვს პანდუსი თუ სხვა ანალოგიური ინფრასტრუქტურა, რომელიც აუცილებელი არის ამ ადამიანებისათვის. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ საკითხია, აუცილებელი საკითხია, აუცილებლად გადასაჭრელი საკითხია, თუმცა საკმაოდ, ასე ვთქვათ, სრთული, იმიტომ რომ დამერწმუნებით თუნდაც ძველ შენობებში, არსებულ შენობებში ხშირად არ არის შესაბამისი, ასე ვთქვათ, სივრცე თუ ინფრასტრუქტურა, რომელიც თუნდაც ფინანსური რესურსების დიდი დანახარჯების შემთხვეაში გადაკეთების საშუალებას მე მსმის თქვენ რაზე საუბრობთ და ძალიან თუმცა უნებრივია ყურადღების მოდუნება ამ საკითხის მიმართ არ შეიძლება და ჩვენ მუდმივად უნდა ვეცდოთ, მაგრამ რა ქნან ამ ადამიანებმა, რომელთა ინტეგრირებაზე საზოგადოების წერენებს საუბრობთ. ერთ-ერთი რესპონდენტი საუბრობდა, ბატონ ბატა, ტურიზმი, ხელოვნება, თქვენ უკვე აღნიშნეთ სოფლის მეურნეობა, კულტურა და ეს ყველაფერი დაუკავშირა საგანმანათლებლო დაწესებულებები და ასევე ახსენა პროფესიონალიზმი, რა თქმა უნდა, თუ არა პროფესიონალი კადრი, რა თქმა უნდა, ამ ყველა სხვა დანარჩენ სფეროს ვერანაირად ვერ მოუვლით, ხომ? როდესაც თქვენ იყავით დაუშვათ სტამბულში, თქვენ ასევე ვიცი, რომ იყავით ვიზიტით პოლონეთში, თქვენ გქონდათ სხვადასხვა შეხვედრები სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. საინტერესოა, პროფესიონალი კადრების გაძლიერების მიზნით, მათი გადამზადების მიზნით, თუ იგეგმება რამე კონკრეტულად თქვენი სამსახურიდან ან მერიის სამსახურიდან, ან ამ კუთხით რა შეიძლება რომ გაკეთდეს, რადგანაც ჩვენმა რესპონდენტმა ეს ყველაფერი დაუკავშირა განვითარებას, ქალაქის განვითარებას და პირველ რიგში ტურიზმის განვითარებას. კი ბატონო, მეც ჩემს შევეცდები მოგახსენოთ ამას დაკავშირებით. ჩვენც ვსაუბრობთ ქალაქის ახალი ფუნქციის, ახალი როლის შეძენაზე, რომელიც გახდება ეკონომიკის, ასე ვთქვათ, განვითარების მთავარი საყრდენი. მე პირადად მიმაჩნია, რომ ერთი ასეთი როლი ქალაქისათვის რომ მოუძებნოთ და თუნდაც ერთი მიმართულება პრაქტიკულად ამ ქალაქისათვის ჩემი საზრით შეუძლებელი არის. მინიმუმ რამდენიმე 5-6 მიმართულება გვჭირდება ჩვენ ქალაქის ეკონომიკისათვის, რომელსაც მთლიანად მთელი ქალაქი დაეყნობა. ერთ-ერთი ასეთი მიმართულება მე ნამდვილად მიმაჩნია იგივე განათლების მიმართულება, განათლების სფერო, რომელიც ყოველთვის ტრადიციული იყო აღნიშნული ქალაქისათვის. ჩვენ დღესაც გვაქვს მძრავი უნივერსიტეტები ქალაქში, თუმცა ამ მიმართულებით, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა მიმართულებით, ჩვენ ყურადღებას ნამდვილად არ უნდა მოვადინოთ და მუდმივად აღნიშნული სფეროების განვითარებაზე ვფიქროთ. იგივე შემიძლია ვთქვა კულტურის სფეროზე, რომელიც ასევე არანაკლებ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ტრადიციული სფეროა და ვთქვათ, თუ რომელიმე ქალაქი თავისი კულტურით, თუნდაც საქართველოში ცნობილი არის და თავისი ტრადიციებით ამ მიმართულებით, ერთ-ერთი ალბათ ნამდვილად და გამორჩეულად ქუთაისი არის, შესაბამისად ამ მიმართულებითაც, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ინტერესი, დიდი ყურადღება არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჩვენ ყველა ეს სფერო ერთობლიობაში გავხადოთ როგორც ქალაქის განვითარების საფუძველი, თითეული მათგანი. ამ ჩამონათვალში ერთ-ერთი ნამდვილად არის ტურიზმი, რომელიც თქვენც და
ჩვენმა რესპონდენტებაც, თქვენმა რესპონდენტებაც აქ სიუჟეტში ახსენეს, ცხადია ჩვენ იგივე განათლება, კულტურა, ჩვენი ის თქვათ ისტორიული ძეგლები, ის ქალაქში მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ, ყოველივე ეს არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჩვენ მეტი ტურისტი მოვიზიდოთ ქალაქში. ტურიზმის სფეროა ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა, რომელსაც ჩვენ აქტიურად მუშაობთ. Და ამ შემთხვევაში ჩვენი ვთქვათ საქმიანობა ფოკუსირებული არის ორ ძირითად მიმართულებაზე. ერთი, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი მოვიზიდოთ ქალაქში და მოვახდინოთ ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაცია ქალაქისა, და მეორეს მხრივ ჩვენ ვთქვათ უზრუნველყოთ ტურისტული ინფრასტრუქტურის მაქსიმალურად მოწესრიგება ქალაქში, იმისათვის რომ როცა ტურისტი აქ ვთქვათ ჩამოვა, მან მიიღოს ის კომფორტი და ის დასვენებისათვის აუცილებელი რესურსები, რაც მის ასე ვთქვათ აქ მოგზაურობას ასურვებს და სასიამოვნოს გახდის და გაუჩენს მას სურვილს და მის მეგობრებს თუ კოლეგებს, ასე ვთქვათ მომავალში კიდევ არაერთხელ ესტუმრონ აღნიშნულ ჩვენს ქალაქს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, აქვე არ შემიძლია აღნიშნო ის ტენდენცია, სტატისტიკა, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ ქალაქში გვაქვს, და მინდა გითხრათ, რომ მნიშვნელოვანი ზრდაა შეინიშნება წინა წელთან შედარებით, წინა წლებთან შედარებით, შემიძლია ვთქვა, მიმდინარე წელს ქალაქში ტურისტების შემოდინებისა. ამაზე მეტყველებს ერთის მხრივ ჩვენივე საინფორმაციო ცენტრის მონაცემები, რომელიც გარკვეულ სერვისებს თავაზობს ქალაქში ჩამოსულას, ვთქვათ, ტურისტებს, და ამაზე მეტყველებს, თუნდაც ვთქვათ, ქალაქში არსებული სასტუმროების, სასტუმრო სახლების, ჰოსტელების სტატუსის კოეფიციენტი ტურისტული სეზონის განმავლობაში. მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ მქონდა თვეები მიმდინარე წელს, ასე ვთქვათ, ტურისტულ სეზონზე, როცა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის გაორმაგებული იყო ტურისტების რაოდენობა ქალაქში, ჩვენი ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის მონაცემების საფუძველზე, სადაც აბსოლუტურად დეტალურად ხდება, შეიძლება ითქვას 100%-ია ის სიზუსტით ტურისტების შემოდინების აღრიცხვა საინფორმაციო ცენტრში, მათი წარმოშობის ქვეყნების, ქალაქების შემოსვლის გზების და ასე შემდეგ სხვადასხვა ნიშნების მიხედვით. თუმცა კიდევ ერთხელ მე ხას უსვამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ტურისტული ინფრასტრუქტურის ვთქვათ მოწესრიგებაზე, ზოგადად ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე საკმაოდ დიდ რესურსს ვთქვათ ხარჯებთ, დიდ ყურადღებას უთმობთ ამ სფეროს, ამ მიმართულებით არაერთი რამ ჩვენ კიდევ გასაკეთებელი გვაქვს, უამრავი ვთქვათ ინფრასტრუქტურული პროექტი გვაქვს განსახორციელებელი, იმისათვის რომ ტურისტებისათვის გაცილებთ რომ იმზიდველი გახდეს ქალაქი, და ამისათვის ჩვენ გვაქვს ვთქვათ ყველანაირი რესურსი, გვაქვს პრაქტიკულად უნიკალური ისტორიული ძეგლები, გვაქვს უამრავი ღირსშესანიშნავი ადგილი, გვაქვს ქალაქის ვთქვათ შემოგარენში არაერთი, ქალაქის გარშემო არაერთი ტურისტებისათვის მნიშვნელოვანი ატრაქცია, ამას გვაქვს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ვთქვათ აეროპორტი ქალაქთან ახლოს, რომელიც ვთქვათ საკმაოდ დაბალფასიან ფრენებს თავაზობს დაინტერესებულოს ვთქვათ ტურისტებს, და ეს არის მნიშვნელოვანი ბიძგი იმისათვის, რომ ტურისტული პოტენციალი ქალაქისა იქნეს გამოყენებული. თუმცა ამისათვის ჩვენ გვჭირდება საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისძიების განხორციელება, როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე ვთქვათ საპრომოუშენო, შეიძლება ითქვას გაშეწყობისათვის, პოტენციალის პოპულარიზაციისათვის. უამრავს ამჟამადაც ვახორციელებთ, კიდევ უფრო მეტი მომავალი წლისათვის გვაქვს დაგეგმილი. მე რამდენიმე მათგანზე შემიძლია ყურადღება გავამახვილო. ერთ-ერთი თქვენის ნებართვით ვისარგებლებ თქვენი ეთერით, და მინდა კიდევ ერთხელ საკმაოდ ასე ვთქვათ პოპულარული და საფართო საზოგადოებისათვის ცნობილი თემა ქალაქის ტურისტული ლოგოს და სლოგანის შესახებ კიდევ ერთხელ წამოვწიო. იცით თქვენ, რომ ასე ვთქვათ თავდაპირველად შექმნილი აჟიოტაჟის გამო ქალაქის ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაეგრძელებინა ასე ვთქვათ ნამუშევრების მიღების ვადა. მინდა გითხრათ, რომ ეს ნამუშევრების მიღების ვადა ამჟამად გაგრძელებული არის 9 ოქტომბრის ჩათვლით, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია 9 ნოემბრის უკაცრავად, 9 ნოემბრის ჩათვლით ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია რომ მიიღოს კონკურსში მონაწილეობა, წარმოადგინოს თავიანთი ვარიანტები. მე კიდევ ერთხელ თქვენს ეთერში მომიწოდებ და კიდევ ერთხელ თქვენის ნებართვით მოუწოდებ მაქსიმალურად ჩაერთონ ამ პროცესში, მაქსიმალურად ნებისმიერ პირს, თუ კი ვინმეს რაიმე მოსაზრება აქვს, რაიმე შეხედულება აქვს ლოგოს, სლოგანის შესახებ, მაქსიმალურად მიიღოს მონაწილეობა კონკურსში. მე მინდა ვთქვა, რომ კონკურსის პირობები ჩვენ ასე ვთქვათ
გარკვეულწილად შევცვალეთ, კერძოდ მასშიც ამოუციეთ კიდე უფრო ფართოდ საზოგადოების ჩართულობის კომპონენტი. მინდა ვთქვა, რომ ყველა შემოსული ნამუშევარი შემოსვლის ვადის დასრულების შემდეგ, ანუ 9 ნოემბრის შემდეგ, გახდება სრულად საჯარო და საზოგადოებას ექნება შესაძლებლობა თავად ჩაერთოს შეფასების პროცესში. ჩვენ გავზარდეთ ჰონორარი, ჯილდო გამარჯვებულებისათვის. პრაქტიკულად გავაორმაგეთ, შეიძლება ითქვას, წინა საწყის ვარიანტთან შედარებით, და მე ვფიქრობ, რომ საკმარისი მოტივაცია უნდა იყოს ყოველივე ეს ერთობლიობაში იმისათვის, რომ ვთქვათ, მეტი ადამიანი დაინტერესდეს, მათ შორის როცა საქმე ეხება იმდენად ცნობილი 3500-სლოვანი ისტორიის მქონე ქალაქის ტურისტული ლოგოს შემუშავებას. ამ შემთხვევაში ალბათ ჰონორარიც კი არ არის მოსატანი, როცა თუ რამოდენ დიდი სიამაყეა, როცა შენ შეგიძლია იყო, თუ რა თქმა უნდა შესაბამისი განათლება და ვთქვათ პროფესია გაქვს, შენ შეგიძლია იყო შენი 3500-სლოვანი ქალაქის ტურისტული ლოგოს თუ სლოგანის ავტორი. მე ვფიქრობ, ეს ყველაზე დიდი სიამაყეა, რომლითაც ადამიანები ყველაზე დიდია, ვთქვათ, სასურველი რამ არის, რითაც შეიძლება ვთქვათ, ადამიანები დავაინტერესოთ. და მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა მათგანს, რომ ჩაერთონ აღნიშნულ პროცესში. იყო იქ არაერთი კრიტიკული მოსაზრება, მე განსაკუთრებით მათ ავტორებს მინდა მოუწოდო, განსაკუთრებით იმიტომ, რომ როცა რაიმე მიმართ კრიტიკული მოსაზრება გაქვს, როცა რაიმე არ მოგწონს, ალბათ წარმოგიდგენია კარგი როგორი უნდა იყოს. მობრძანდით ბატონებო და ეს კარგი მოიტანეთ. მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ღია იქნება შეფასების პროცესი, თქვენ თავადაც დარწმუნდებით ამაში და ერთად შევარჩიოთ საუკეთესო ვარიანტები მათგან. ბატონო ბატა, მე წინა გადაცემაში როდესაც თქვენ იყავით მოწვეული პედაპირ ეთერში, მაშინაც შემოგთავაზეთ და ახლაც მინდა განმეორდეთ და გითხრათ, რომ როდესაც უკვე დასრულდება ყველაფერი და თქვენ შეარჩევთ საუკეთესო ნამუშევარს, თუ თქვენი სურვილი იქნება და ჩვენი ნამდვილად არის, რომ ტელემაყურებელს ვაჩვენოთ რა იყო წარმოდგენილი კონკრეტულად და რისგან შეირჩა დაუშვათ საუკეთესო. მე მგონი თვითონ ტელემაყურებლებსაც შეექმნება ძალიან კარგად მოსაზრება, რატო შეირჩა დაუშვათ კონკრეტული ლოგო და არა სხვა. და ძალიან კარგი იქნება აი ამ ერთგვარი ის პირდაპირ ეთერში ჩართულობაც რომ გავაკეთოთ ტელემაყურებლებს და შეფასებაც რომ დიდი სიამოვნების. ეს ტექნიკურად როგორ შეიძლება მოხერხდეს, ეს თქვენ გასწავლოთ, თქვენ თავად მოგეხსენებათ და გასარევას იცით, რა შეიძლება ფორმალურ მხარეს, მე როგორც უკვე აღნიშნე, დასრულდება თუ არა შემოტანის ფადა, შესაძლოა ჩვენ უკვე შეგვეძლება ყველა მათგანი გავასაჯაროთ და საზოგადოება ჩავრთოთ შეფასების პროცესში. დიდი სიამოვნები, თუ თქვენი ინტერესი იქნება და ტექნიკურად ეს მოხერხდება, მე პედაპედაგოგი შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. მე ასევე შევეცდები, რომ როგორც წარმოადგენდა საკონკურსო ნამუშევრები, ასევე ვთქვათ, შეფასების პროცედურებზე მაშინ საზოგადოებას მივცე განმარტებები, თუ კონკრეტულად როგორ შეუძლია ჩაერთო შეფასების პროცესში, რათა მაქსიმალურად ჩვენი ერთადერთი ინტერესი ცხადი აქ არის, რომ საუკეთესო მათგანი იქნეს შერჩეული და ჩვენ ამისთვის გვყავს შესაბამისი კომისია და საზოგადოებასაც მაქსიმალური აქტიურობისაც კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო. გარდა ამისა, ჩვენ მუშაობთ ტურისტული ვებგვერდზე და აღნიშნული ვებგვერდი ტურისტული ქალაქისა რამდენიმე თვეში იქნება, ასე ვთქვათ, ჩაშვებული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრული მზადყოფნაში იქნება ტურისტული სეზონისათვის და პრაქტიკულად ყველა საინტერესო ინფორმაციას ქალაქის შესახებ, მის ტურისტული პოტენციალის შესახებ მიაწოდებს დაინტერესებულ პირებს. იბეჭდება არაერთი საინფორმაციო მასალა, ამ ვთქვათ, მონაწილეობას ვიღებთ არაერთ საერთაშორისო გამოფენა ბაზრობებში, სადაც ხდება აღნიშნული მასალის გავრცელება და პოტენციური ბაზრის დაინტერესება არსებული პოტენციალის შესახებ. ვაწყობ სხვადასხვა ღონისძიებებს, ეს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, იმისათვის, რომ მაქსიმალური პოპულარიზაცია მოხდეს ჩვენი ტურისტული პოტენციალისა. მეორე არის ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ტურისტისათვის. ამ მიმართულებით უკვე გუშინ წინ, ორი დღის წინ გამოცხადა ტენდერი ქალაქში ტურისტული ფინიშებისა და ტურისტული რუკების, უფრო სწორად ფინიშების მოწყობის შესახებ. ჩვენ გამოაცხადეთ ტენდერი და აღნიშნული, ასე ვთქვათ, ტენდერის საფუძველზე იმედია გამარჯვებული გამოვლინდება და მიმდინარე წლის ბოლომდე დასრულდება ტურისტული ფინიშების განთავსება, ანუ მიმანიშნებლებზეა საუბარი, თუ რა ადგილიდან რამელი ტურისტული ობიექტი რა მანძილს და რა მიმართულებით იმყოფება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, მეშვეობით ქალაქში ასევე მიმდინარე წლის ბოლომდე განთავსდება ქალაქის ტურისტული რუკები და ის, რომელიც
საკმაოდ დიდი ზომის იქნება, ტურისტულად საინტერესო ადგილებზე განთავსდება, ის იქნება ეგრეთ წოდებული ორმხრივი ლაიტბოქსები, რომელიც მეორე მხარეს მოცემული იქნება ის ძირითადი ტურისტული ღირსშესანიშნაობები, რომელიც ქალაქში უნდა ნახოს ჩამოსულმა ტურისტმა. ამ მიმართულებითაც ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან, ვთქვათ, ჩვენ მომდენო კვირაშიც, კერძოდ მომდენო ხუთშაბათს, ეროვნული ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილე თავად ეწვევა ქალაქს და ქალაქის მერთან ერთად ჩვენ განვიხილავთ ჩვენს მიერ მომზადებულ მომდენო წლისათვის განსახორციელებულ პროექტებს და საბოლოო შეთანხმებებსაც მე იმედი მაქვს, რომ მივახცევთ, თუ რა შეგვიძლია ჩვენ ჩვენი რესურსით გავაკეთოთ, რაში შეუძლია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციას, რომ ხარდაჭერა გაგვიწიოს. მე საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები გვაქვს, ვთქვათ, ამ მიმართულებით ჩვენ მომზადებული ჩვენი სწრით და მე იმედი მაქვს, რომ რა ვთქვათ, მათი უმრავლესობა ან კიდევ უფრო მეტიც ვთქვათ მოიპოვებს, ვთქვათ, ხარდაჭერას და ჩვენ შევძლებთ მათ განხორციელებას მომდენო წელს. ამ მიმართულებით ძალიან აქტიური ნაყოფიერი თანამშრომლობა გვაქვს ჩემი აზრით კერძო სექტორთან, ტურისტულ ბიზნესში, რა ვთქვათ, დაკავებულ ტურისტულ კომპანიებთან, უნივერსიტეტის შესაბამის დეპარტამენტებთან. მე მომდენო კვირაში მექნება მათთან შეხვედრა, სანამ საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებ პროექტთან მიმართებაში. ჩვენ ერთი შეხვედრა უკვე გქონდა და მე მათ ხოვე კონკრეტული პროექტების წარმოდგენა და მათ საკმაოდ საინტერესო იდეები აქვთ, მინდა ვთქვათ, და ჩვენ ყველა შევეცდებით, რომ კერძო სექტორის და თვითმმართველობის, ვთქვათ, ჩართულობით, ურთიერთ თანამშრომლობით, ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერით მაქსიმალურად მეტი პროექტი განვახორციელოთ ტურიზმის სფეროში, რამე თუ ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ჩვენ კიდევ მიგვაჩნია, რომ ტურიზმი არის ერთ-ერთი მიმართულება, ერთ-ერთი ხაზს უსვამ და არა ერთადერთი, რომელზეც ქალაქის ეკონომიკა შეიძლება იქნეს დაფუძნებული. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რაზეც მინდა ასევე თქვენი ყურადღება გავამახვილო, ეს არის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი. მე უკვე ვახსენე, რომ ჩვენთან ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი თვითმმართველობის პირველივე სართულზე ფუნქციონირებს, თუმცა იქ რესურსები და შესაძლებლობები არის საკმაოდ შეზღუდული. ამიტომ ჩვენ გვეგმავთ, რომ ამ მხრივ მასშტაბური პროექტი განვახორციელოთ და შევქმნათ რეალურად მთელი თავისი ფუნქციური დატვირთვით ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი ცალკე გამოყოფილ შენობაში, ტურისტისთვის ადვილად მისაგნებთ, ადვილად ხელმისაწვდომ ადგილზე, რომელიც დაკომპლექტება ბუნებრივია შესაბამისი კვალიფიკაციის კადრებით და რომელიც შესთავაზებს ტურისტს ყველა იმ საინტერესო და მისთვის ღირებულ სერვისს, რომელიც მის მოგზაურობას აქ გახდის კომფორტულს და რომელსაც ნებისმიერ საინფორმაციო ცენტრი ნებისმიერ გამართულ ქვეყანაში თუ ქალაქში სთავაზობს სერვისებს. აქ საუბარი არის როგორც ტრანსპორტირების სერვისებზე, აეროპორტიდან ქალაქამდე თუ ქალაქიდან სხვადასხვა ღირსშესანიშნაობამდე, ასევე სისტემის მოწესრიგებაზე. დიახ, დიახ, სრულად, სრულად. ანუ ყველა ის სერვისი სრულად დატვირთული ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი, რაც მას კლასიკურ გაგებით უნდა ქონდეს. ეგ იქნება ბარგი შენახვის სერვისი, იქ იქნება სასტუმროების მოძიებისა თუ დაჯავშნის სერვისი, იქ იქნება, ვთქვათ, სუვენირების და ასე შემდეგ მიღების შესაძლებლობა და უამრავი სხვა რამ. ანუ ყველა ის ფუნქციი თახჭურული, რომელიც, ვთქვათ, რომელიც ჭირდება ტურისტს. ცხადია, ეს პროექტი არ დაჯდება IAP-ში, მისი ღირებულება არ იქნება მცირე, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, რომ დარგი განვავითაროთ, ჩვენ გვინდა, რომ რეალურ შედეგებს მივახციოთ, ამ მიმართულებით ცხადია, ჩვენ შესაბამისი ინვესტიციაც უნდა ჩავდოთ მასში და შესაბამისად უნდა ვეცადოთ, რომ საბოლოო ჯამში, ვთქვათ, მაქსიმალურად მოკლე დროში მაქსიმალური ეფექტი იქნეს მიღებული და, ვთქვათ, ამ ხრივ ქალაქი კიდევ უფრო პოპულარული და მიმზიდველი გახდეს. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ბატა. მე მესმის, რომ საკითხები არის ამოუწურავი და ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრ თემებს კიდევ ერთხელ შევეხოთ, მაგრამ ერთი კითხვა კიდევ გადაცემის ბოლოს და ალბათ დასასრულისკენ მივდივართ. ისევ რესპონდენტებს დავუბრუნდები, იმიტომ რომ მაინც დღევანდელი გადაცემა ჩვენი ეხება კომუნიკაციას ადგილობრივ თვითმმართველობასა და საზოგადოებას შორის და რამდენად მნიშვნელოვანია იმ საჭიროებების და წინადადებების გათვალისწინება, რაც მოდის მათგან. ჩვენ ჩამონათვალი გავაკეთეთ, როდესაც უსმენდით მათ. და საინტერესოა, 2016 წლის ბიუჯეტში, რომელიც ფაქტიურად უკვე 15 ნოემბერს, თუ არ ვცდები, უნდა წარადგინოს ადგილობრივ თვითმმართველობას, ანუ საკრებულოში უნდა მოხდეს წარდგენა, ფაქტიურად უკვე დასრულებულია, მაგრამ არის თუ არა კიდევ შესაძლებელი რაიმე კორექტირების შეტანა, თუნდაც იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, იმ წინადადებებიდან გამომდინარე, რაც დღეს მოისმინეთ. კი ბატონო, აუცილებლად, არათუ არის შესაძლებელი, არამედ სასურველიც კი არის. ბიუჯეტი აქტიური დამუშავების პროცესში იმყოფება ამჟამად. მოგეხსენება თქვენ ამ მიმართულებითაც, ჩვენ დღესაც ქალაქში გვყავს ერთ-ერთი ექსპერტი ჩამოყალიბებული USAID-ის მხარდაჭერით, რომელთან ერთადაც ჩვენ, ასე ვთქვათ,
გარკვეული ცდილად ცვლით სტრუქტურას და ვაუნჯობესებთ ადგილობრივი ბიუჯეტისას. 15 ნოემბერს, როცა მისი შეტანის ვადა იქნება საკრებულოში, შესაბამის სამსახური მოახდეს მის წარდგენას და პრეზენტაციას და მე დარწმუნებული ვარ, რომ თავად ასე მოსახლეობაც, საზოგადოებაც, დაინტერესებული პირებიც დაინახავენ, თუ რა გაუმჯობესებები მიმდინარეობს ბიუჯეტში სტრუქტურულად, ჩვენ მზად ვართ, რომ მათი წინააღმდეგობები მივიღოთ. მე იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით, ისევე როგორც ნებისმიერი მიმართულებით, იგივე ეკონომიკურ სტრატეგიასთან, ეკონომიკურ განვითარებასთან, იგივე ურბანულ განვითარებასთან მიმართებაში, ასევე ბიუჯეტთან მიმართებაში, ჩვენ არაერთ სასარგებლო მოსაზრებას მივიღებთ საზოგადოებისაგან და მაქსიმალურად შევეცდებით შესაბამის ფინანსური რესურსების ფინანსური შესაძლებლობების ფარგლებში, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ საზოგადოების მოსაზრებები. ცხადია, მე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მათ მოუწოდებთ, რომ აქტიურად ჩაერთონ როგორც ბიუჯეტის განხილვის პროცესში და ჩვენ გავუწევთ ორგანიზებას ასეთ განხილვებს, მათ შორის ასე არასამთავრობო ორგანიზაციების, მედიის, ფართო საზოგადოების ჩართულობით, ასევე სხვა თემებთან მიმართებაში. ჩვენ მზად ვართ, რომ ნებისმიერ დროს მათი მოსაზრებები მივიღოთ და მაქსიმალურად გავითვალისწინოთ. დიდი მადლობა. მე ტელემაყურებლებს მინდა შევახსენო, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკური განვითარებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ქონების მართვის სამსახურის უფროსი პაატა კოდიაშვილი. ჩვენ იმედს ვიტოვებთ მე პირადად და ალბათ ტელემაყურებლებიც, რომ რაზეც ბატონო პაატა მისაუბრა და რაც მთავარია ბოლო ნაწილში, როდესაც დაკვირდა, რომ იქნება ის საჭიროებები გათვალისწინებული, რაც უკვე რესპონდენტების გამოკითხვიდან გამომდინარე დადგა დღის წესრიგში და ძალიან ხშირად დგას ეს საკითხები, იქნება გათვალისწინებული 2016 წლის ბიუჯეტში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მე კემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.